არის სასპენსი. რატომაა ჭიქარძე ასე მომნუსხველი? რა არის მაგგაფინი? როგორ უნდა მართო მაყურებელი? რაში დასჭირდა ჰიჩკოკს შუშის ჭერი? და რატომ ჩნდება ის საკუთარ ფილმებში? ამდა კიდევ ბევრ სხვა კითხვაზე თავად ალფრედ ჰიჩკოკი გაგცემთ პასუხს. This is Alfred Hitchcock speaking. In the past, I have given you many kinds of suspense pictures. But this time I would like you to see a different one. 1962 წელი. ჩიტების გადაღება დასასრულს უახლოვდება. ფრანსუა ტრიუფო თავის კერპს, ალფრედ ჰიჩკოკს წერილს წერს. წინააღმდეგი ხომ არ იქნებით 500-მდე კითხვაზე გამცეთ პასუხი. 52 საათიანი ინტერვიუს შედეგად დაიბადა წიგნი. ჰიჩკოკი ტრიუფო, რომელსაც რეჟისორის მთელი შემოქმედებისთვის უნდა მოეფინა ნათელი. მისი ყველა ტრიუკი, ეშმაკობა თუ მიგნება, ყველასთვის საჯარო უნდა გამხდარიყო. გაირკვა რომ ეს წიგნი არამხოლოდ რეჟისორის შემოქმედებას გვაცნობს, არამედ ზოგადად კინო რეჟისორის ხელოვნებაზე მოგვითხრობს. სწორედ ამიტომაა, რომ დღესაც, წიგნის გამოსვლიდან 52 წლის შემდეგ, ჰიჩკოკი ტრიუფო ნებისმიერი რეჟისორის თუ სინეფილის სამაგიდო წიგნად რჩება. 7 days. Ça dure 7 jours. Kent Jones-ის ახალ დოკუმენტურ ფილმში ჰიჩკოკი ტრიუფო, დევიდ ფინჩერი, lays out all of the cutting pad, ვეს ანდერსონი. You know, I had a paperback. It's not even a book anymore. It's like a stack of papers. Martin Scorsese. And said, "Yes, we can embrace this." და ბევრი სხვა რეჟისორი იმ გავლენებზე საუბრობენ, რაც ამ წიგნმა მათ ფილმებსა თუ ზოგადად თანამედროვე კინემატოგრაფზე მოახდინა. ფილმის პრემიერა 2 დეკემბერსაა დაგეგმილი. წიგნი კი ნებისმიერი დაინტერესებულისთვის მისი გამოსვლის დღიდანაა ხელმისაწვდომი. I am interested in the audience. Obviously, they're going to sit there and say, "Show me. I know what's coming next." I have to say, "Do you?" ესაა ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი კინოზე. წიგნი, სადაც პირველ რიგში კინოს გადაღების ხერხებს გაეცნობით ადამიანისგან, რომელმაც ყველაზე მეტად დახვეწა ისინი. I'm never satisfied with the ordinary. მიზანი კი ერთი იყო. მას ისე უნდა დაეკრა მაყურებელზე, როგორც ორღანზე. I tried to play the audience like an organ.